მასკოტ, მითხარი მეხუმრები, ახალი კოსტუმი იყო. ხომ გითხარით რომ ფრთხილად ყოფილიყავი და ისე შეგენახა როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც. მასკოტ ეს როგორ მოხდა? გუშინ ხომ თქვა რომ ყურისტკიო და ხო? ხო, მაგრამ ნამდვილი ყურისტკიოდა და არა კოსტუმის. გოგოებო, სიმართლეს გეუბნებით, თავისით ჩამოვარდა. არც კი ვიცი ეს როგორ მოხდა. პირობას გაძლევ, ჩემ თვითონ შევკერავ და ყველაფერი კარგად იქნება. ოღონდ ჯგუფიდან არ გამოგწოთ. მასკოტ, ხომ იცი რომ ადვილად გრძნობთ თავს სულდად. მოიცა გოგოებო, მოპატიეთ. ისე არ არის სასაცილო რომ ახლა ეს ყური ჩამოვარდა და ეს შემიხორცდა. მასკოტ, ხვალ ორივე ყურით უნდა იყო მოსული ვარჯიშზე. ხო, გატეხილ კურდღელს გავხარ და ჩვენი გუნდი იდეალური უნდა იყოს. ამიტომ უნდა გამოიცვალო ეს კოსტუმი ჩემი აზრით. გოგოებო, ანუ შეიძლება რომ ერთი ყურით ვარჯიშო. სცადე, თუ მეორე მხარე არ დაგიმძიმდება. გოგოებო, წავედით ვარჯიშოთ. გამარჯვებიდან დავიწყებთ. მასკოტ G A M R J V E B A გამარჯვება ბანი მაგარია გოგოებო კიდევ ერთხელ G A M R J V E B A გამარჯვება ბანი მაგარია ძალიან კარგი გოგოებო ერთით თავიდან ბოლომდე G A M R J V E B A გამარჯვება ბანი მაგარია ბანი საუკეთესოა გოგოებო, ერთი ყურითაც ჩვეულებრივად ვარჯიშობ. გავაგრძელოთ. ხო, მასკოტ ყვილებს ნუ გვეუბნები. გოგოებო, დავიწყეთ. G A M R J V E B A გამარჯვება მოიცა ბიჭებო, ყველანი აქ რატო ვართ? რამე ცალკე ბიჭების კლასია? რაგინა მაგარია, გოგოები არ არიან და თავისუფლები ვიქნებით. მეგობრებო, ცუდი გრძნობა მაქვს. იქნებ რამე ცუდი უნდა გვითხრას. მოიცა კალათბურთელო, რისი გეშინია, რამე ხوار დავაშოვე. ეს კალათბურთელები ყოველ დღე შარში ეხვევიან. ვახ, ძალიან მეშინია. და როცა მეშინია, საერთოდ შოში მინდება. ხო და წადი ბავშვო, რაზე ფიქრობ? მეგობრებო, რაღაც ხომ ისმის, გონი მოდის. გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხასიათზე ხართ? კარგ მასწავლებელი მაიკ. მეგობრებო, მიხარია რომ კარგ ხასიათზე ხართ. იმიტომ რომ დღეს მეც ძალიან კარგ, საუკეთესო ხასიათზე ვარ. მასწავლებელი მაიკ, გითხარით ასეთ კარგ ხასიათზე რატო ხართ? აქვთ ყულად არ დაგვიბარეთ, ხო? საკუთრ ყულად არა უნდა დაგვიბარებს. ვერ გაიგონე, მასწავლებელი მაიკი კარგ ხასიათზეა და ალბათ უნდა რომ რაღაც გითხრას. დიახ მეგობრებო, ხო იცით მე და მე ქორწინდებით და ქორწილის ძალიან ბევრი საკითხია. ხო, ვიცით. ისე ჩვენ ვართ დაბადიჟებულები. და როდისაა? მეგობრებო, ქორწინებამდე პირველ რიგში ქორწინების წვალება უნდა მოვაწყო და თქვენ ყველანი დაბადიჟებულები ხართ. ვა, ძალიან გავერთობით. მასწავლებელი მაიკ, თქვენი ქორწინების წვალებაზე როგორც თქვენი მეჯვარე ისე მოვა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ საუკეთესო წინა ქორწინების წვალება უნდა მოვაწყოთ. ხო ასია მეგობრებო, ხო გინდათ გავერთოთ? კი. მოიცადეთ მასწავლებელი მაიკ, ლუზერებს ეცეპატიჟებით? თუ აქვს ხედავთ, ესე იგი დაბადიჟებულები ვართ. თომას, ხوار გეშინია? არა, საერთოდ აღარ მეშინია. რომეო, ეს რა არის? რა გაასხი? ხო, რაღაც მე შემესხავ. რა? თომას, თავარია რომ აღარ მეშინია. მეგობრებო, მინდა რომ ჩემი ბოლო დღე როგორც დაუქორწინებელი ადამიანის თქვენთან ერთად გავატარო, რომ გავიხსენო როგორია ახალგაზრდობა. მასწავლებელი მაიკ, დამიჯერეთ, ეს წინა საქორწინო წვალება, ისეთი კარგი იქნება, მთელი ცხოვრება და გამახსოვდებათ. ესე იგი მასწავლებელი მაიკის საქორწინო წვალებაზე ყველა ვიქნებით. კი. ხო, ძალიან გავერთოთ. ხო, გაერთეთ. ეს ვიღაც ძალიან მაღიზიანებს. კოსტა საქორწინო წვალებაზე შენც ასე უნდა იცეკვო. გოგოებო, თქვენი ლიმონათი. პიცა რაღაც გახარებული ჩანხარ, რამე კარგი მიზეზი გაქვს? ხო, აი ისი დაბრუნდა, თან ისეთი სიმპათიურია, რუჯი აქვს. ჩემი აზრით სულ რუჯი აქვს, ზამთარშიც და ზაფხულშიც ერთი ფერია. გოგოებო, რეებს ლაპარაკობთ არ მესმის, მოშორდით ბარს, თორემ ცუდად გიპასუხებთ. ვაუ, პიცას როგორ უყვარს თავისი აისი, მის გვერდით იდგება სამუდამოდ, წამოდით გოგოებო. რუჯი. სამი გველი, ბანი და ბაყაყები რო არიან კაფეში ჩუმაცხედან, როგორც თაგვები და როცა არ არიან, ასე ტრაბახობენ. პიცა, ორი უშაქრო ნაყინი, ერთი შოკოლადით, მეორე ალუბლით. გოგოებო, ჭიქაში თუ ვაფლში? ვაფლში. მე მინდა დიდი პასტა ყველით. ზალინა, ცუდ ხასიათზე ხარ? ხო, საიდან იცოდი ლორენ? მე ვჭამ პასტას ყველით, როცა ცუდ ხასიათზე ვარ. სად არის ჩემი ბჭყალები? კარინა, შენ აიღე? ვერ ხედავ რომ არ მისვია მაკიაჟი. მერი, მოდი დღეს სურვილები ჩავიფიქროთ ჩემ სახლში. კარინა, ბავშვობაში თავი დაარტყი? არა, დედა ჩემმა ჯუჯებს დაუძახა და ისინი მოვიდნენ. ჯუჯა არ მჭირდება. და რისთვის დაუძახა? უნდა და რომ მოსულიყო და სიმართლე ეთქვა, ახლა ყველაფერს მოგიყვები.
ესე იგი, ფანჯრის რაფაზე უნდა დადო მოქსოვილი წინდები, სარკე და კაპკეიკი და შემდეგ დაუძახო და მოვა. კარინა, ბოდიში, მაგრამ სულად გრძნობ თავს შენ როგორც შენი მეგობარი. ამბობ რომ დედაჩემო მომატყუა თავისი თვალებით ნახა მისმა მეგობრებმაც. ფრთხილად იყავი, გატეხავ ჩემს სავარცხელს. დედა შენმა ნახა, მე არ მინდა რომ ვნახო. პიცა სად არის ჩვენი ნაყინი? მალე იქნება. გოგოებო, ხომ არ იცი ზომბის რა სჭირს? ზოგადად სულ ესეთი თავშეკავებულია. მოდი ვკითხოთ. ზალინა, ასეთი მოწყენილი რატომ ხარ? ურთიერთობაში პრობლემები მაქვს. გოგოებო, კოსტია ნელ-ნელა უფრო შორს და შორს იწევა ჩემგან, როცა ზომბები ვიყავით, ყველაფერი კარგად იყო. ყველაფერი არის დიმას ბრალი. ხო, ერთად დადიან, თითქოს წყვილი იყვნენ. რას გულისხმობთ, გოგოებო? რაზე ლაპარაკობთ? ხო, გოგოებო, კოსტიას რომ ვუთხარი, მე რა შეგჭირდები თუ დიმა გყავს თქო? მოიცადე მართლა, მეც იგივე პრობლემა მაქვს დიმასთან. გოგოებო, თავი დაანებეთ, იყვნენ ცოტა ხანი იმეგობრონ, რა გინდათ? ლორენ, მე და შენ ვართ უიღბლოები, ხო? მეგობრებო, ცოტა ხანი სადმე ხوار დავსხდით. ნეტა გოგოებს თუ ეწყინებათ. არა, გოგოებს რატო უნდა ეწყინოთ? ეს მასწავლებელი მაიკის უღლებაა. აბა დიმა, გავერთოთ მასწავლებელი მაიკის საქორწინო წუღლებაზე. ხო, კოსტა, გავერთოთ. ხო, მართლა მაგარი იქნება. გოგოებო, ნეტა მწვრთნელიები საწავიდა. ხო, დიდი ხანია არ გვინახავს. სპეციალური ვარჯიში აქვს, რომ უკეთესად გაგწვრთნას. მწვრთნელოები? გოგოებო, ისე გამიხარდა თქვენი ნახვა. მწვრთნელოები ჩვენ ძალიან გვიხარია. აქ ქორწილიდან მოდიხართ, ეს ფატა რატომ გიგეთიათ? გოგოებო, დაგავიწყდათ, მე ხომ ქორწინდები. სხვათა შორის ვფიქრობდი მეჯვარეებზე და თქვენ უნდა იყოთ ჩემი მეჯვარეები. ჩვენ? თანახმა ხარ? კი! ტრენერები, ისე ჩემი კოსტუმის თავს ერთი ყური მოძრა, მაგრამ უკვე მივაკერე. მასკოტ, რაზე ლაპარაკობ, რა ყური მწვრთნელების ისეთი მნიშვნელოვანი ამბავი აქვს, ქორწილი და ჩვენ მეჯვარეები ვართ. ხო, ჩემი მწვრთნელის ქორწილში ვიქნები, რა მაგარია. გოგოებო, ეს ყველაფერი არ არის. უნდა დავგეგმოთ წვეულებაც და თქვენ დაპატიჟებულები ხართ. ვაუ, მწვრთნელები, ეს სიზმარია? არა გოგოებო, სიზმარი არ არის, თქვენი მწვრთნელი ქორწინდება. ისეთი ბედნიერი ვარ მაიკიც. მწვრთნელები უკვე არჩიეთ კაბა არაფერია, ვარდისფერი. მწვრთნელების თეთრი ფატა აქვს, ანუ კაბაც თეთრი იქნება. გოგოებო, ისეთი ლამაზი კაბა თან ძალიან ძვირია, მაგრამ ძალიან მომწონს და ეცური მაქვს როდის გაჩვენებთ. ვაუ! ისე მგონი მეც აქ ვარ, ხوار და გავიზდად. მასკოტ, რა თქმა უნდა, არ დაგვაუწყდი, შენს დაპატიჟებული ხარ და ჩემი კაბის უკანა ნაწილს შენ წამოიღებ. მოიცადე, მწვრთნელები, თქვენ თუ გოგოების სწავლება გაქვთ, მასწავლებელმა იქს ბიჭების სწავლება აქვს? ხო, და ბიჭები დაპატიჟა? ბიჭები იქ იქნებიან? არ ვიცი, მე არავის არ დაუპატიჟები ვარ. გოგოებო, მაიკის სწავლება არ მადარდებს, ბიჭები შეიძლება იყვნენ იქ, მაგრამ თავარია რომ ჩვენ გვექნება ყველაზე მაგარი ფარტი და გავერთობით. ხო, უკვე მინდა რომ ხვალ იყოს. უი, გოგოებო, კინაღამ დავავიწყდა, რადგან თქვენ მეჯვარეები ხართ, როდესაც მაიკთან ერთად გავივლი, თქვენ ვარდის ფურცლებს ისვრით. და ერთ-ერთი თქვენგანი წამოიღებს ბეჭდებს. მაგარია. მეც მინდა ქორწილი. დიანა, ჯერ ადრეა, ხო ვიცი. მე 30 წლის შემდეგ დავქორწინდები. მაია, რატომ ეგ ძალიან გვიანია? ნასტია, არ არის ეგეთი გვიანი. კარგით, გოგოებო, წვეულებაზე ძალიან მაგრად უნდა გავერთოთ და ყველას უნდა გქონდეთ ფატა. ფატა? დიახ, გოგოებო, ფატა და მასკოტ, შენ გაკერე ეს ყური. კარგი ტრენერები. გოგოებო, შოკში ვარ, მწვრთნელები თავის წვეულებაზე დაგპატიჟა. ხო, რო არ დავაპატიჟებინით, იცოდა რომ გვეწყინებოდა. და ნეტა რა პროგრამა აქვს ამ წვეულებას. დარწმუნებული ვარ, სახელმწიფო იქნება. მე ყველაზე მაგარ კაბას ჩავიცმევ. გოგოებო, ჩვენ ყველა მაგარ კაბებს ჩავიცმევთ. ზუპ, დამღალე, რანაირად იქცევი, რა უცნაური ხარ, ეს რა არის? აუ, თქვენმა სასიყვარულო ჩხუბებმა, ისე დამღალა, ბაყაყებო. რა? არაფერი, უბრალოდ აღნიშნეთ, რომ ორი გაკვეთილი გააცინეთ. ზუპ და ზაკეს თქვენს გეხებათ, სად იყავით? ზუპ და სტელა, ეს ყველაფერი თქვენი ჩხუბების ბრალია. ჯანდაბა, დედაჩემს რა უნდა ვუთხრა? ორი გაკვეთილი გავაცდინეთ. ეს ყველაფერი სტელას და ზუპის ბრალია, ვიდექით და ვაშველებდით. სტელა, მე რატომ მიყურებ? მორჩავ შორდებით. შენი პიროვნება ძალიან გაურკვეველია. რა? და აქ უნდა მიმატოვა სკოლის დერეფანში? ჰა? მეგობრებო, სტელასაც უკვის გამო უკვე ორი გაკვეთილი გავაცდინე. ეს არავის ადარდებს. ყველა საკუთარ თავზეა პასუხისმგებელი. გასაგებია. ვერ ვიტანა ხელის მოწერას, არ მინდოდა დაგვიანება. თუ არ გინდოდა დაგვიანება, მაშინ არ დაგეგვიანათ. ბლონდი ჟენია აქ რა ხდება, მოაწერეთ ხელი.
გოგოებო, იქნებ შეთანხმება დავდოთ. დედა ჩემი ძალიან მეჩხუბება. ადმინისტრატორებთან ცდილობ შეთანხმების დადებას? ჩვენ გულწრფელები ვართ, ბაყაყებო. კარგი, ჯანდაბა. მათ წინაშე ასე ნუ იქცევი, მოვაწერე. მე ავუხსნი დედა შენს რაც მოხდა. ხო, კარგი. უბრალოდ ტყუილები არ მოიფიქროთ, რომ ვითომ მექიმთან ვიყავი, ხო? იცით, გიცნობთ ბაყაყებო, მატყუარები ხართ. თქვენ ვერ გვეტყვით რა გავაკეთოთ, ჩვენით მოვაგვარებთ. სტელა, ხო იცი, სოფი ისედაც შენზე მეტად მომწონს. იმიტომ რომ შენზე ბევრად კეთილია. სოფი, მოდი აქ. სტელა, რა ხდება? შერიგდით? არა, აღარასდროს შევრიგდებით, არასდროს. ზუპს შენ უფრო მოსწონს ხარ ვიდრე მე. გამარჯობა ჯული. ბაყაყები ისევ ჩხუბობენ, ხო? ხომ არ მიდიხარ იქ? კი, არა, იოგას გაკვეთილზე. რას გულისხმობ? ფარმისფის პრობლემა რა არის? იცი რა ზუპ, მე ზაკი უფრო მომწონს. რა? კიდევ ჩხუბობთ? საკმარისი არ არის, უკვე დავაგვიანეთ. ჩემი ბრალი არ არის, სტელას ბრალია, რო ახლა ავქვართ. მისი განუწყვეტელი პრობლემების. მოიცადეთ, ვერაფერი გავიგე, სტელა, იქნებ უკან დაიხიო ჩემი შეყვარებულისგან. სოფი, რა ვერ გაიგე? მე შენ მომწონხარ და სტელას ზაკი. ბოდიში სტელა, მაგრამ ზაკი მეც მომწონს. მაგასაც ვნახავთ. ვაიმე ეს გიჟი ხალხი აღარ შემიძლია. ბლონდი, წამოც ხელი შოკოლადი დავლიოთ. დედა ისედაც მეჩხუბება. დაგიხმარებით ხო? გოგოებო, გასაგებია რომ ორივეს მოგწონვართ, მაგრამ ნება მომიცით რომ ერთი აურჩიო. ზაკ, მე და შენ იდეალურები ვიქნებოდით ერთად. არა სტელა, ზაკს მე ვუყვარვარ. მოგვისმინეთ, იქნებ დერეფნებში ყვირილი შეწყვიტოთ, სკოლა არის. სუბი წავიდა, მე ვახშამზე მივდივარ. ვახ, ძლივს მორჩა. მეგობრებო, გოგოებს საქორწინო წვეულებაზე როგორ უთხრათ? ალბათ არ მოეწონებათ. დაარჯობია რომ საერთოდ არ უთხრათ. არა, მე ჩემ დიანას უნდა უთხრა. უნდა იცოდეს რომ მასწავლებელმა იქის წვეულებაზე ვარ. მე დაკნობამ ცოტა ხნის წინ დავიწყეთ ურთიერთობა და არ ვიცი ამას როგორ მიიღებს. მეგობრებო, წარმოიდგინეთ თქვენ რომ გოგოებს უთხრათ და მე წვეულებაზე აღარ გამოგიშვან. მე და რომეო ძალიან გავერთობით. არა, მე დიანასთან ყველაფერს მოვაგვარებ. კალათბურთელებო, ბიჭების წვეულებაზე მიდიხართ? ვინ ქორწინდება? მასწავლებელმა იგი. არ იცოდით? ბიჭებო, რა მაგარია რომ დღეს კინოში მივდივართ, ხო? ბიჭებო, აბა გიშვებენ თქვენი გოგოების საქორწინო წვეულებაზე. რა გინდა ამ ხელახმაზე რატო გეკითხები? ვინმე რამე გკითხა? რა წვეულება? ხო, მასწავლებელმა იგი ქორწინდება და ჩვენ ყველანი მის წინა საქორწინო წვეულებაზე ვართ დაბადიჟებულები. მაიკი და თომასიც. ეს სიმართლეა? ხო, პრობლემა ხო არ არის? არ ვარ სანახმა, არსადაც არ მიდიხართ. არანაირი წვეულება, ტომას, გაიგე? ჯული, მე უკვე დასრული ვარ და მე თვითონ გადავწყვეტ. ხო, მივდივართ მასწავლებელმა იგის წვეულებაზე. თუ მასწავლებელი მაიკი ებიზე ქორწინდება და წვეულება აქვს, მაშინ ებისაც ექნება წვეულება. ხო და ჩვენ რატომ არ დაგპატიჟა? ეს უნდა გამოვასწოროთ. გოგოებო, მოდით ეს გავარკვიოთ. ერთნაირად ვიცვამთ ამ წვეულებაზე თუ განსხვავებულად? განსხვავებულად, იმიტომ რომ ფატები ერთნაირი გვექნება, აუთფიტები განსხვავებული უნდა იყოს. კარგი განსხვავებულად. არასდროს არ ყოფილ ვარ ასეთ წვეულებაზე. მაია, ხვალ იქნები. აი, ისეთი რუჯი გაქვს. შენთან შედარებით ძალიან ფერმკრთალი ვარ. სოლარიუმში წადი. ეგრე ფიქრობ? კი, ძალიან მოგიხდება. ორი შოკოლადი ვითვიქნებით? ხო, მე და შენ ნამდვილი ტვიქსები ვითვიქნებით. ისე გომბეშვები შეგვეთა აიღე? კი, და გავაკეთე უკვე. ტიფების აგროვება ძალიან მენატრებოდა. მე არ რა თქმა მოგენატრე? უნდა, შენ უფრო მენატრებოდი. მართლა დაშორდით? კი, დავშორდი. სხვათა შორის ის დაგშორდა. ჰეი, მაგას თვითონ ფიქრობს, მე დავშორდი, გაიგეთ, მე დავშორდი. ნახეთ რა მოწყენილი ზის იქ თავისი სასმელით. გოგოებო, ძალიან რთული პიროვნება იყო, თან აგრესიულიც იყო. მიყვირო და გესმით ჩემი? კი, გვესმის სტელა, მაგრამ შენ სულ უკან ელაპარაკებოდი. ასე ნუ ამბობთ გოგოებო, მე ძალიან კეთილი და კარგი ვარ. ზაკი იდეალური შეყვარებული იქნებოდა. იმედები არ გქონდეს სტელა. გოგოებო, მაგიაში ჩვენ გავიკეთოთ თუ არტისტი ვიქირაოთ. ჩვენ შეგვიძლია გავუმკლავდეთ. კარგი, დიდი წამწამები გვინდა. მეც მინდა. არა, ცოტა რაღაც ბუნებრივი უნდა ვიყოთ. დიანა, უბრალოდ წვეულებაა. გოგოებო, გამარჯობა. აბა როგორ ხასიათზე ხართ? გამარჯობა კალათბურთელებო, კარგად ვართ. კარგი, მაშინ რადგან კარგ ხასიათზე ხართ, რაღაც უნდა გითხრათ. რა ხდება? ერთი პატარა რაღაცა, ისეთი არაფერი. არა გოგოებო, პირიქით, ძალიან გაგიკვირდებათ. ახლა წარმოდგენაც კი არ გაქვთ ბიჭებმა, თქვენ რა უნდა გითხრათ? ბიჭებო? მოგეთ, მაიკმა ჩვენ ბიჭები წინა საქორწინო წვეულებაზე დაგვადიშა და იმედია რომ გაგვიშვებთ, ხო? კნობა გთხოვ, წინა საქორწინო წვეულებაზე არასდროს არ ყოფილ ვარ. წარმოიდგინე რა დამთხოვა. თქვენ რა უკვე დასთანხმდით? არა, უხერხულია, უარს ვერ ვეტყოდით, მაგრამ კარგი ხო, თქვენ თუ არ გგვიშვებთ, ჩვენ არ წავალთ, ხო? იყოს მასწავლებელმა იქ ლუზერებთან ერთად. ბიჭებო, ვიცოდი რომ ძალიან მანელდანებდებოდით. დაწყნარდი. ტიმური ძალიან გაერთობა. ისიც რატომ? იმიტომ რომ ტიმურ შეყვარებული არ ყავს.
სერიოზულად, ტიმურ, ძალიან მიხარია შენ გამო. ბიჭებო, რა თქმა უნდა, გაგიშვებთ ამ წვეულებაზე. იმიტომ რომ ჩვენც მივდივართ ამ წვეულებაზე. ხო? დიახ, მწვრთნელმა დაგპატიჟა და ასევე მისი მეჯვარეები ვართ. გავერთობით. ხო, ძალიან მაგარი წვეულება იქნება. მოიცა გოგოებო, რას გულისხმობთ? და ჩვენ რატომ არაფერი არ ვკითხეთ? ხო, გოგოებო, ჩვენ რატომ არაფერი არ ვკითხეთ? კარგი დიანა, მაგრამ იცოდე, პირობა მომიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. პირდები, სმაილ, მწვრთნელიები ჩვენთან იქნება. ბიჭებო, თქვენც უნდა დაგვპირდეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენიერი ორი წვეულება არის ხვალ. გავერთოთ ბავშვებო. ახლა იწყება. ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხით და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ, მოემზადოთ. კარგად!